Amarjoba. Şveni mravdele, mravdele mekan. Ელო, შენ როგორ გაატარე ახალი? ჯერ ახალწელს მოგილოცავ, სამიულოცავ, აი ჩვენს მაყურებელსაც. მე როგორ გავატარე? შრომაში მინდა გითხრა და მე გეგმავდი. ხო, გეგმავდი თუ როგორი იყოს ავტორ ბოლების მომავალი წელს, ანუ სადრა ხდებოდეს, ბევრი საქმე მქონდა, ამიტომ ცოტა მოვილხინე ძალიან და თან ნუ რა გინდათ არ უნდა ისე იყოს, აკვი არასტანდარტულად ჟღერდეს, არ ვსვამ. საერთოდ, ანუ ერთი ჭიქით აღნიშნა. არ ჩემთვის არ არის. მეც ეგრე ვარ ორი კვირა ასვას შორის. ხო, მე ვაშენ გაქვს მიზეზი. მე უმიზეზდაც ესე ვარ. ძალიან კარგი. ხო, იცი რა ხდება ყველაფერი უკეთესობისკენ, რო არ დაგელია მაგით. მეზგუთ. არა, ამასობაში ესე იგი დაძაბულად ვიხსენებდი და დარდობდი, რაც ვარ დავა კონსპექტზე შენი გაკვეთილები. გადასარევი ამინდები იყო მზე 13 გრადუსი და უცე ბახ და დამჭირდი დარტყიკა. 12-ის ნახევარზე მომივიდა SMS-ი -5-ია ქრისტინე და ანტიფრიზი ჩქარო. მიუხედავად იმისა, რომ ვიცოდი აქამდე უნდა მეკნა, რა მის 12-საც წავედი და ჩავასხი ანტიფრიზი და ეს თემა მეგობა. მე წინა დღეს ვამბობდი, რომ აი ნეტა მოყინა ას არ მოყინოს ანტიფრიზი არ მისხედა ჩავასხა თუ იყოს მეც ვიტყვი რა მეც მე ქრისტინეს მეგობარმა არ მომწერა რომ -5-ია მაგრამ ტანმა იგრძნო რომ -5-ია და ამასობაში ტვინს არა და ტვინს გაახსენდა რომ ის ხო გამოსაცრელი იყო მეტყვი რომ უშვებს და ეს ანტიფრიზი რომც ჩავასხა მაინც გაუვა რა ვქნა გამოსაცრელი და ანტიფრიზი ზოგადად საერთოდ უნდა ესხას მანქანაში ჯერ მანქანა დავიწყოთ ზოგადად ზაფხული ქანა ეგეც ვიცოდი მაგრამ არ მესხა ძალიან ქალური შეკითხვა მე აქვს შენა ანტიფრიზი იცავს ძრავას თუ რას იცავს ვეტყვი გაყინული უკაცრავად ძიახ ძალიან იმიტომ რომ არ მეგონი რომ ქალე შეკეთა ხო ბევრს აქვს ეს შეკეთა არა თან კალორი იმიტომ რომ ანტიფრიზი ძალიან ლამაზი ფერისაა რაღაცნაირი აი ფერი მაგედოვანია ხო ანუ რას შვება ზოგადად ანტიფრიზი რა ერთი რომ გაყინვისგან იცავს ავტომობილს ანუ ეს არის სითხე რომელიც აგრილებს ძრავს როცა ძრავი მუშაობს რო ცხელდება და აგრილებს ძრავს ანუ სისტემას აგრილებს რო გააგრილოს და ჩვეულებრივი წყალი შეიძლება იყოს პრინციპში ხო რომ ამაგრილებელი მაგრამ როგორც კი ყინვა დადგება, ის ნიშნავს, რომ წყალი, ჩვეულებრივი წყალი გაიყინება, ხო და ძრავს საერთოდ მოსპობს, ახეთქავს ბლოკს, დაანგრევს ძრავს ავიდან ბოლომდე. მაგრამ არა მარტო ეს არის ანტიფრიზი დანიშნულება, არამედ პირიქით, საფულში, როცა ცხელა, ანუ დუღილის ტემპერატურაც სხვა აქვს, მე წყალს, ანუ უფრო მეც უძლებს დუღილის ტემპერატურას და თან შიგნით ნალექებს არიკეთებს და თან ცხიმიანია. ანუ იმ მთელი წლის განმავლობაში კარგია ანტიფრიზის ქონა. მეორე კალორი შეკითხვა გამახსენდა. ახლა აეროპორტში და რამდენიმე დღით აეროპორტის სადგომზე დავტოვე მანქანა რო ჩამოვედი დამხვდა წინა შუშა ესე იგი ასე იყო ასე ყაბლყაბებული და ფიფქები გაყინული და ნუ წყალი ფშ არისო რა შემთხვევაში რომ სპეციალური სითხე იგი ჩავას ხილი როც იყოს შეიძლება ის წყალიც გაგიყინოს ანუ იქაც სპეციალურ რაღაც სპეციალური სითხე იქაც სპეციალური სითხე გინდა და ის სპეციალური სითხე თუ მიასხავის არა და არაყი ხო, არა. სამშო ხა რეპორტაჟის არა. არა, ეგა დავდივარ ხა. მოგედავ გამოგადგა უკვე. შიგნით და გაწყობით მოლბებოდა ისინი. კი, როგორ არა, ამ შემთხვევაში მოგვიწევს ესეთი რაღაც გაკეთება, ანუ ევროპაში საგზავნოა რომ სადგომებზე საყოველთაო მოხმარებ სადგომებზე დიდი ხანი გქონდეს ავტომობილი დაქოქილი, შეიძლება ხო ამერიკაში საგზავნოა, შეიძლება მხოლოდ საკუთარ ტერიტორიაზე ისიც ხო გამონაბოლქვით. ხო, რეკომენდირებული, მაგრამ თუ ავტომობილს როგორც არ უნდა იყოს ის გაყინული, თუ ავტომობილს დაქოქავთ და ჩართული გაცფობით დავტოვებთ დაახლოებით 10-15 წუთი, აბსოლუტურად ყველაფერი გასუფთავდება, ხო, შუშების გასუფთავდება. ეგრევე ჩავთო გათბობა თუ დაველოდოთ. არა, თავიდან უნდა ჩართო, იმიტომ ხშირ შემთხვევაში ხო, ხშირ შემთხვევაში ელოდებიან ხოლმე ჯერ გათფეს და მერე ჩავთო, მაგრამ ის ხო, მაგრამ ის ნელ-ნელა ჯობია და მაგას საახსნე რატო თუ პირდაპირ თბილს მიუშვერ შუშას. სხვა შემთხვევაში ძალიან არა, გაიორთლება მალევე და ერთი ადგილი დაიწყებს მას რაღაც გადნობას და ჯერ ბევრ დროს დახარჯავ იმაში რომ ძრავი გაქვს. ხო, დაამთავრო ჯერ. მოძრავ მანქანაზე უფრო ჩქარა ცხელდება ეს გათბობა თუ გაჩერებულზე თუ ერთი და იგივე, იმიტომ რომ ვიკამათეთ ასე ვიჯექით მენეჯერი. უღრავ გაყინო მანქანაში და ვკამათობდით. გეტყვით მაგასაც თუ სისტემა მოძრავში მაინც უფრო ნაკლებად გათბება. ანუ უფრო გათბება თუ ადგილზე დგას მანქანა. წააგენი. წავაგე. აქ ორი აზრი არის, იმიტომ რომ ის რადიატორი, ანუ გამაგრებული სისტემა წინ დგას, მაგრამ გააჩნია თან ავტომობილსაც, თუ ავტომობილში ყველაფერი
გამართულად მუშაობს, ხო, მაშინ განსხვავება არ იქნება და ის კი არა და შეიძლება პირიქითაც იყოს, იმიტომ რომ მოძრავში ძრავი მომეტად. ხო, ძრავი მომეტად ბრუნდა, ახსნი რატო არსებობს ესეთი მოწყობილობა, ჩვენ ამაზე ქონდა საუბარი, ახაც მქონდა მოტანილი თერმოსტატი, ესეთი მოწყობილობა, რომელიც სრულად ხურავს გარეთ გამავალ წყალს და მხოლოდ სალონში მოძრაობს. წყალს თუ ხარს? წყალს, ანუ წყალს კეტავს, ხო, არ მოძრაობს წინ გაგრელება. და მხოლოდ სალონში მოძრაობს ეს წყალი, ანუ იგივეა წინა რადიატორი რომ გრილდება, არაფერი განსხვავებას არ იღებს, იმიტომ რომ ჯერ თავარი არის პრიორიტეტი არის სალონი გაგითმოს. მაშ, ხელები, ფეხები. ხო, ამიტომ ჯერ შიგნით ბრუნავს წყალი და მხოლოდ ამის შემდეგ ვიტყვი რაღაცას. მე ჩუმად ვარ, ვინაიდან ყველანაირი რჩევა გავითვალისწინე და თითქმის ყველაფერი შევთვალე, პრობლემებიც კი მეორადში ვიყიდე, არაჩვეულებრივი მშვენიერი ზამთრის და ნუ ანტიფრიზზე საერთოდ საუბარიც არ არის, დიდი ხანია უკვე ფადარები დავიჭირე, მაგრამ კამათი მომივიდა ასევე, რასთან დაკავშირებით. მე მახსოვს, რომ გადაატრიალებ, თუ ყინვა არ არის და თუ არ არის გაყინული და გძნობ რომ მილები და შუშა და რაღაცა არ არის გაყინული და ეს არ გჭირდება რომ ცოტა ხანი გალღვეს, მანქანა თუ დაიქოქა, წადი. წადი. შეგიძლია წახვიდე. კი, მახსოვს. გარდა სწორე. კი, კი არა და არც გაქვს იმისი უფლება, მოვიყვანე ევროპული მაგალითი რომ ავტომობილი გა. მოვიგე. არა, ეს არ ვიცი მიყურები თუ არა. რამდენი არ დაილაპარაკო? მაინც, აი აქ ჩვენთანაც რო გახვიდე სადგომს საღამოს, მაინც დაგოქავენ ამაკა. დელოდებიან რო ხო? ან მანქანის ეს არის ჯერ. არ არის, მაგიტო ფოქავი და აკავენ რო თლიან რო საშიშია მანქანის. კი ბატონო, ავხსნი. კიდევ ერთხელ. ხო, კიდევ ერთხელ. ანუ ხსნი იმას რომ საჭიროა თუ არა მანქანა გაჩერო, ვიდრე დაძრავდე, ხო? ხო, ანუ ეს ცოტა ძველი დროიდან მოდის, იმიტომ რომ მაშინ იყო ეგრეთ წოდებული პაცოსი, ანუ ხელზე ესეთი მექანიკური. უი, მახსოვს, მოვესწარე მაგას. ხო, მექანიკური და ავტომობილი უბრალოდ ფიზიკურად გამართულად ვერ მუშაობდა და თუ დაიძრებოდი ხო, ან ჯიკაობას დაიწყებდა რაღაც ესეთი და გინდო და არ უნდა იზოლებულიყავი ცოტა გაგეთმო, რომ სისტემა. საწია პაცოსი მე რო გავიწყდებოდა ხოლმე. ხო, შემოსულიყო, ხო. მაგრამ ეს ამან ჩაიარა, თანამედროვეზეც არ მაქვს. კარგი, მე ვარ კარგი. ყოველ ჩარტვაზე რაღაცა ახალს გებულობთ კურიერისგან და ქეთისგან. ეხა ამ ჯარიმებმა მიქცია შენი ყურა. ჯარიმები იანვრიდან ამოქმედა. ვიცით, იყო უკვე დაანონსებული, ჩვენთანაც იყო სტუმარი, რომელმაც ისაუბრა, მაგრამ ძალიან ბევრს გაუჩნდა ეჭვი, რომ ეს იქნება ძალიან რთულად გასაკონტროლებელი. მოკლედ აი ესე როგორც რთულად ვამბობ, ასე რთულად იქნება ეს ყველაფერი მოსაგვარი, იმიტომ რომ ძალიან რაღაც რა დაიწყოს მაია. ქალაქ შემოსასვლელში ხო არის? ფილმებს არის ხოლმე წერია ნაგვის დაყრაზე $1000 ჯარიმა თქვა. ეს უკვე რო ეწერება, ეს თავის შედეგს ცოტათი გამოიღებს. მე ველოდები ქუჩაზე ზემოდან გადასვლა, როდის იქნება სათანადოდ დაჯარიმებული. მე ზებრაზე გადასვლა ადამიანების ცოტა დათმობილი გზა. მეც მაგას ველოდები და მანქანები და პლასტიკის. მე ოღონ არა მარტო ველოდები, მე თვითონ მოქმედებაში მოვედი უკვე, მე თვითონ ვერჩი და ვებრძვი ყველა იმ ზღოლს, ვინც არ უთმობს, ანუ უხსნი, მე ვაჩერებ, უხსნი არ მეზარება იმ დროს. უფრო მეტ დროს მისმენენ, არ ისე უფრო მეტ დროს ვახარჯინებ, ვიდრე არაური, არ ვიცი, შენი გავლენა ეს, თუ რა ადრე როდესაც მე ესე ვიქცეოდი, ხო, უთმოდი და ვაჩერებდი დიდ წკრივს, თუნდაც არ ვიცი, ლაპარაკია 10 წამზე, ხო? იყო სიგნალები და ამბავი. ბოლო ხანებში მინდა გითხრათ, ერთი ნახევარი წელია შევამჩნია, რომ არავინ აღარ მის სიგნალებს უკნიდან და ხო, ელოდებიან, როდის დავიწყებ. დახოს არიან და სიგნალებასაც კი ვერ ასწრებენ ხომ ხანდახან, მე შე პირდაპირ ადამიანს ხვდები, იმიტომ რომ არა. აგისთვის არის ხო იცი, ხერხი უკან ესეთი მისაწევლებია და უპინებებია შენს. არა, მე გეტყვი ხერხს. არის განახი მაქვს. გაქვს? არა, მე გეტყვი. საყოს არავინ არ მასწავლებს. მე გეტყვით ხერხს იმისთვის, როგორ გადაატაროთ ფეხით მოსიარულე. ისე რომ უკვიდან არ დაგეჯახონ. ანუ უნდა დაიტოვო ყოველთვის ხურდა. არ უნდა გაჩერდე. ზღვარზე წინასწარ, ანუ როგორც კი დაინახე რომ უნდა გაატარო, იწყებ შენელებას, გრძლად იწყებ შენელებას და ჩერდები უფრო ადრე ვიდრე გადასასვლელია. თუ დაინახავ რომ ის მაინც მოდის დასახლებლად, ანუ დაკარგა კონტროლი, იმიტომ რომ ვერ განსაზღვრავს შენ გააჩერებ და ოდნავ წინ მიიწევ, ანუ გაქვს იმის. ხო, მაგრამ როცა გადარბიან ქუჩას ჭავჭავაძის პროსპექტზე და არა იქ, არა მარტო ჭავჭავაძის პროსპექტზე, სადაც 60-ზე უფრო იმით სიჩქარით მიდიხარ, აი ძალიან რთულია. გაგინა ჭავჭავაძე 60 მეტრის სიჩქარით. ფეხით მოსიარულეებს, ფეხით მოსიარულეებს. არა, მე არა, მაგრამ მინდა ვთქვა,
რომ თუნდაც არ იყოს გადასასვლელი, მხოლოდ იმ შემთხვევაში დაგითმობენ, ანუ ფიზიკურად, ლოგიკურად ვიმსჯელოთ, როდესაც მოემზადები გადასვლის, ანუ ჩამოდგი ფეხი, ჩამოდგი ფეხი და როდესაც უკვე შეგნიშნა რომ შორიდანაც ოდაგინახოს მაინც ანელებს, აი ნების შეხოვში. შეგნიშნა ჩვენ. კი, როდესაც მოულოდნელად გადარბიხარ ხო, ნუ მსგავს არ უტოვებ შანსს, რომ და არ ჩენს საკუთარ თავს. ოდიში რა მეგობარმა მომწერა და არ მაქვს უფლება რა, რომ დაამთავრებინეთ მაგ ადამიანსო, გახურებით თემაო რა და მე გავახუროთ. ხო, ანუ რა ხდება ამ შემთხვევაში? ზრავში პრინციპში კატასტროფა არ არის, ანუ დაზღვეულია ზრავი ისე გაკეთებული, რომ აქვს იმის საშუალება ცივზე და ცხელზე ერთნაირად იაროს. ოღონდ ერთადერთი რაც არ უნდა მქნათ ცივ ზრავზე, სანამ ოდნავ მაინც არ შეთრება, არ ვიაროთ სრული ბრუნებით. დიდი გაზრდა. ანუ არ ვაწივლოთ და ვაკივლოთ ზრავზე. ჩვეულებრივ სიარულ შეიძლება ნებისმიერ ბრუნთ არ არის. თავარია, ხო, თავარია არ ვაწივლოთ და არ ვაკივლოთ. და სწორედ ამიტომ პრინციპში მხოლოდ სპორტული ავტომობილები, აი ფორმულის ბოლიდებზე მაქვს მაგალითად საუბარი, თბება მათი ზრავი, მხოლოდ მათ ათბობენ, იმიტომ რომ ის ისეა გათვლილი ბოლო ზღვარზეა რა, ანუ იმ შეჯიბრის ჰა კიდე ერთს მაქსიმუმ და ზრავი მთავრდება, ანუ ის უნდა გათფეს წინასწარ რომ ზუსტად ის ზუსტად იყოს. ალბათ მოგცეს რაც საჭიროა, ხო? კი და მაქსიმუმი სიმძლავრე აქვს მას მხოლოდ მას როცა არის. ესე იგი გადაქოქავ თუ არა შეიძლება წახვიდე. კი და გაიგზლია არა. გადაქოქავ თუ არა წახვიდე მაშინ. არა, მეზობლებთან ავტოფარეხში ნუ გახანგრძლივებთ ესე საკუთრივ მანქანის არსებობას, იმიტომ რომ უბრალოდ მე შეუძლებელია. იკო წყალი უნდა და აჯრის გაღება. მე ვგეთ მე მინდა შემო თავად ავტომობილში. არა, არ ვიცი რა უნდა შემოგთავაზ რაღაცით მოხვედი და რა ვიცი რა. რა არ იყოს ამას არ მოხვედი. რა არის, არა, ეს არის უბრალოდ წყალი ამ შემთხვევაში, ჯერ. გაგიმარჯოთ, რა არის? რატო მოგვიტანე, მოკლედ. გეტყვი რა ხდება, ძალიან ბევრი კითხვა გამისვეს ამ დღეებში, რადგან ყინვა უცებ დადგა, ძალიან ბევრი კითხვა გამისვეს, რომ აი რა ვქნა ახლა შუშამა გაყინული, რა ვქნა ახლა ეს მოვიდა ავტომობილი, ეს მოვიდა, ანუ ბევრი კითხვა იყო, ამიტომ რაღაც პატარ-პატარა ხრიკები არსებობს, ეს როგორ დავიზრუნოთ. წავიდან, ნუ ამის მაგალითისთვის მოვიტანე. მოდი გვეხრიკავე, აბა. ეს ხო წყალი და ეს მარილი და ნუ რა არის ეს ხო? აბა ჰე. რა შუაშია წყალი და მარილი, ნუ კონდი არ არის, მაგრამ წყალი და მარილი. აბა, წინა ბლოკში გოჭირა საცივი იყო, მან წყალი და მარილი მოვიტანე. ხო, გეტყვით რა არის? ყოველას ქონია ესეთ შემთხვევა, რომ გამოსულვართ და გაყინული ნულია შუშა გასატარებ და რა უშველოთ ამ შუშას არ უცით, ნუ ფიქავთ რა რამდენი როგორ შეიძლება, ან თუ გვაქვს თუ შეიძლება გავათბოთ შიგნიდან და ველოდებით გათვლას ასე შემდეგ. გასვილ წყალს ვასხავ. ყველა ნაჭერს ვუსმევთ და არაფერი არ ხდება. Ну, თუ საწმენდებს ვაფუჭებთ იქვე მის. კი. ბენზინები ძრება, არებებიც არიღება ხოლმე. კი, არებებიც არიღება ხოლმე, არის ეს რაღაც. ანუ ჯერ იმას ვიტყვი, რომ კარგი იქნება, თუ წინასწარვე ამისთვის შევემზადებით, ამის ალბათობა უცნობია. ზამთარი მოდის, გვეთ ზამთარის არა, იმ კონკრეტული სიტუაციისთვის რა. არა, წინა დღიდან ვიცი. ხო, ათლას, ანუ არსებობს სპეციალური ხსნარები, ძალიან მარტივი, ესეთ აუზებში არის მისაფრქვევი. მივაფრქვევთ და შუშა არ დაგხვდება დილას გაყინული, არის ესეთი ხსნარები და როგორც მინიმუმ კარებს გავაღებთ და კარების თახში მივაფრქვევთ. ხო, ამ სითხეს და ძალიან თამამად და იოდ გავაღებთ. მე მაქვს ეგ ყველაფერი ყოველთვის მანქანაში. ხო, ნუ ეს რითიც უნდა მეორე ჩვარი მანქანაში უნდა იქონიოთ და რატო არის კარგი ამას ვიტყვი, წინასწარ კარები რო არ ჩაიყინოს როგორც იმან თქვა, ხო? წინასწარ ეს თაღი თუ არ გვაქვს ხსნარი, მაგრამ გავწმინდოთ რომ წყლიანი არ იყოს. წყლიანი, ხო, თუ წყლიანი არ არის, ის არ გაიყინება. შემდეგ თუ ავტომობილი გავაჩერეთ, თბილია, ხო, ავტომობილი გავაჩერეთ და თოვს მაგალითისთვის, ხო, ეს ავტომატურად იმას ნიშნავს, რომ თბილ ავტომობილზე თოვლი გადნება, პირველი პირველი ფენა, ხო, წყლად წამოვა და ეს მერე გაიყინება. ანუ კარგი იქნება, რომ სანამ გაყინვამდე მივა, მაშინ გადავწმინდოთ ავტომობილს, როცა უკვე გაცილდება. მოვიდი სახში უკვე თათარი თოვს სახში მიდი რა. ხო, მაგრამ თუ მეორე დილას არ გინდა რომ შარში ჩავარდეს, ან დაგვეზარა ყველაფერი და დილას ჩავარდა, დილას ჩავარდა. ავისთან დაგვეზარა. ხო, დილას ჩერდება. სამაგერად დილით ისეთ ცუდა ღიაში ვარდები, რომ ჯობია არ დაგეზარო. თუ დიდი თოვლია, მაინც ჩამოვიტანოთ ცოცხი და გადავწუწოთ პირველი ფენა, ანუ ცოცხი რა მოდის მე შეგაწვეთდე. უკან ტოვე მე ხომ საბარგუში ცოცხი, თორე ჩამოდიერი საბარგუს ვერ აგებენ. მე საბარგუში. ხო, ჯობია
გადავცოცხოთ კარების გაღებას რაც შეეხება რა. Ну ჩავიციკლავთ იმას რომ მაინც და მაინც მსღოლის კარები გავაღო თუ ის კარი არ იღება შემოუვაროთ სხვა რომელიც ძალიან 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 სხვა კარი იღება თუ ის გაიღო იქიდან მაგას მოფიქრება ხო უნდა კარო ვერ აღერდა მინდა რომ მოდი იქიდან რომ გაიღო ხო ნუ იქნებ სხვა მხრიდან შევახცეთ ავტომობილზე რომ გათბრო მე გაიღება ბაჭული და სასაც ბოდიში გაწყვეტინებს სასაცილო ვიდეო მახსენდება სადაც ჩამოდის ადამიანი და თელს პარკინგზე სრულად ყველა მანქანა ესე დათოვლილი ხდება და ყველა ეს ესე აქვს ატრიბუტი მომზადებული და იწყებს და მე არის აჩქარებული კადრები როგორ წმენს ამ მანქანას როგორ ასხავს ნუ კეთერთი 20 წუთი გზადებას ყველა დააჭერს კურსზე მეორე მანქანაში ეე ასე რომ ერთხელ თავის მანქანას ასე რა ხო, ანუ ამიტომ თქვი რომ თავიდან ჯობია გადავცოცხოთ რომ ნახოთ ჩვენი ასო ნომერი ხო, ნუ შემდეგ რა ხდება? ანუ თბილი წყალი ყოფილა ეს რომ უქნიათ რომ თბილი წყალს დაასხავენ გადნეს შუშაზე მაგრამ ხო თუ ძალიან ყინავს ის უმალვე გაიყინება ანუ დაასხავ თითქოს ხელს თუ დაასხავ გასწრეს შეიძლება ხო თითქოს ჩაიბანა ყველაფერი მაგრამ იყინება და სასწაულად სწრაფად ესექნას სასწაულად იყინება მე არა ხო იყო ეს ისე წერტილოვანი და ცხელმა წყალმა ჩამორეცხა და მე ესეთი ყინულები გახდა. სასწაული გაკეთდა. აი, ნახე, კონეს მარილი. ხო, აი ამისთვის ეხლა რა ხდება? მოდი, აი ეს ცუდა, იმიტომ მინდა ჩავდავთ, ნუ რომ დარწმუნდეს ჩვენი მაყურებელი, რომ ეს ჩოვლებრივი წყალია, ჯერდა რამე სასწაული არის. აი, ვეწვით, კაცო, დაიჯერები, არ გინდა. არა, დავლევა რა, უყურეთ ამ ეს ჩვენს ტემპერატურის, ხო, ტემპერატურა ჩოვლებრივია. ტემპერატურა ჯობია თბილი იყოს, ცხელი არ. არც ცივი, თბილისში როგორც მინიმუმ, იმიტომ რომ მარილი კარგად გაიხსნება. აი, ელექტროჩანჟი დააწელე 2 წუთში რომ კაი, აბა ჩაყავი რა სტო. ეს არის მაჩვენებელი რამდენ ყინვას უძლებს, ხო, რამდენ ყინვას უძლებს კონკრეტული სითხე. ანუ ამ შემთხვევაში, ხო, ნუ წყალი ვერ გაუძლებს ჩვეულებრივი წყალი ახლა ჯერ, ანუ აი სხვა ჩვენებს რომ ბოდიშით, ერთავს, ერთავს. მარტო სითხესო. კი, სითხე ზომავს რამდენ სითხეს უძლებს ვერ გამზომავ? ვერ. სამწუხაროდ ის გაზომაგიდან ისო ანუ ეხლა ამ შემთხვევაში ხედავთ ხედავთ რომ პრინციპში ეს არის ნუ ნულია იმიტომ რომ არა ნულია ეს ცოტა მოქმედებაში მოვიყვანა იმას ხედავთ რომ აი 5-ზე მაღლა ის არის აი ამ ისარზე მაქვს საუბარი ხო ანუ ნულია წყალია ჩოვლებრივი აქ არაფერი ესეთი არ არის წყალი 0 გრადუსზე პრინციპში ვიცით რომ იყინება კი ვიცით სკოლიდან ის წყალიც რომელიც დაასხი შუშაზე დაიყინა იმიტომ რომ თვითონ შუშა იყო შუშა იყო ძალიან კარგი მაგრამ ეხლა რა ხდება ну ვიტყვი პროპორციულობას პრინციპში 1 ლიტრ წყალში 100 გრამი დაახლოებით 25 градус რო გაუძლოს იმ დონემდე მიიყვანა. კიდე ფიდრო რეჰიდრონი რო გაუძლოება, მარტო იმათ უყვება. ხედავთ იკრო. ხო, და რა. ანაფერი მარტება თუ. ანუ 1 ლიტრაში 100 გრამი, 100 გრამი ყოფნის. ანუ 1 ვედრო წყალში 8 ლიტრიანში, ხო, ნუ 1 ვედრო წყალი ხო ძალიან დრო იყოს მანქანას. ოპერატორი ფაცხორმა უყვეს ამკე. ჯობია რომ ნელ-ნელა დავხარჯოთ ეს წყალი. 80 ლიტრი ფსვავსები, მარილი, ხომ თელი ბაჭკა, მარილი, ერთი ბაჭკა. კოლოფი. აი ესე იგი, ამ ერთ ვედროში თელი კოლოფი ჩაიყარე. ანუ ამ შემთხვევაში ავიღებ 3 ჩაის კოლოს, ხო ესეა. ცოტა სოდა, ძმარი, კაი, ეს პილპილი, სნელები. ანუ ეს იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაშია გამახსენები უბრალოდ. ანუ ჩავყაროთ მარილი. კაი. და მოურიოთ. აჰა. გეუბნები რეჰიდრონი პირდაპირ. ხო, მოურიო და მიტყვის რომ მაგარი. და ნახოთ, ხო, და ნახოთ რამდენ ყინვას გაუძლებს, ნუ რა, სულ რაღაც 3 ჩაი. მეც გამახსენებას რისთვის ამზადე, ჩავედე და დაყინული. იგივე, იგივე, იგივე კარებიც რო იყოს გაყინული, ხო, ვერ ვაღებთ, ხო, კარებს სადაც აქვს ღრიჩო, იქ რო ეს ჩოლები. ეხლა ერთი კითხვა მაქვს ანა მარილს გახსნი. ის დღეა და მორჩა ხვალიდან ისე მიჩემჩახალი თავიდან დავაკეთო თუ რამდენიმე დღე ხოდა შეიძლება რამდენიმე დღე ყოფილიყო ინვები ინვები გეტყვით როგორ აღარ დაგურას ხავ ხო თუ მე მოგვიწია მინის მწმენდებით ამის გაწმენდა ხო ანუ და თავიდან ბოლომდე ჩამოვრეს ხო მაშინ არ უშველის მაგრამ თუ არ მოგვიწია ამის გაწმენდა ხო მაშინ ის მაინც მტვერივით დარჩება თუ მარილი და არ მიიყინავს როგორც მინიმუმ შემდეგ დღეს აა ნე თოვლზე რომ არის ყრიანის პრინციპი ხო ის პრინციპია ზუსტად საღებავს რაღაცას არ აღწევს
ხოს არა ხუჭებს ერთად რასაც ერჩის ეს არის თუ საღებავი აცოფილია იმ ადგილზე ანუ მეტალის ადგილს ერჩის ამიტომ როგორც კი ყინვები მორჩება კარგი იქნება თუ ავტომობილს უბრალოდ კარგად გავრეცხავთ მეტი არაფერი ანუ მარილი იმედია მოერია კარგი ხო კარგი იქნებოდა რომ სწორად თბილი ყოფილიყო მაგრამ როგორც არის როგორც არის და ნახოთ რამდენ ყინვას გაუძლებს თქვენი აზრით მიხარით? იქე დაინახე რა. ხო, მიხარით? 10 გრადუსი. არ არსებობს. ერთი 20 ავალბათ. რა, 20? არ ვიცი, არც მაშინ დაგვინახავს და 35. აი რა. მინუს 35. კვანტა. 35 გრადუსი, აი თქვენ. ნუ ციმბირში. ანტიფრიზი მოგერ ჩასმარდა იყო ამარლი ეს ეგეც ხარია ყველაზე უფრო რაც რატომაც არ ვაკეთებდი ამას აქამდე იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვყიდით ანტიფრიზ შეიძლება ცუდმა ადამიანმა გამოიყენოს ეს შანსი ამას შეღაც ცოტა ფერს გაურევს ამას არაფერი არ ეთქვა ხედავ და მოყიდის როგორც ანტიფრიზ კი და როგორც ანტიფრიზ და მოხდება ის რომ შეგვიჭამს ზრავს ანუ მარილი შეგაიწყოს შანგვას და ზრავს შეგვიჭამს ამის გამოყენება არ გამოყენება და აქვს ამის გამოყენება შეიძლება მინის მწმენდებში თუ არ გვაქვს სპეციალური ხსნარი და რაღაცა მომენტში რო არ გაგვიყენოს ან თუ გაგვიყენა შეიძლება ჩავასხად და ის გაიხსნება მაინც და ამოვა თან იმიტომ რომ იქ მეტალის მე მოტყდა ხელები მას მეტალის დასრულოს და ხო მეტალის დეტალები არ არის მინის მწვენდებში ანუ იქ პლასმასი ზრავია ხო და შეიძლება გონდ ხშირად არა იმიტომ რომ ადრე თუ გიან ის გაჭედა შეგირია სოლოგაშვილი მთელი წელი რო არ მოგირია ხო არის ეგეთი მოსაზრება ასევე რომ ხელის მუხრუჭი არ უნდა დავტოვოთ ამოწეული კარგია 100 ბატონი თუ არა ასე საშიშია თუ არა ეს ყინვასთან და უფრო მეტიც ანუ ჯერ ვიტყვი დაგიდასტურებ რომ ესეა ანუ ხელის მუხრუჭის ამოწევა ავტომატურად ნიშნავს რომ იქ შეგინეთ რამე წყალი მოხვდა და აუცილებლად მოხვდება თოლში დალიხარ კი ჩაიყინება და ვერასდროს იმას ვერ დააბრუნებ უკან და თან თუ ტროს ანუ ზაფხული არ მოვა ხო ტროს მითუმეტეს თუ ტროსშია პრობლემა აქვს რაღაც ხორელი და შიგნით მოხვდა მაშინ მანდვე კონტრკითხვა ვარ თოლში დასველდა ის მინდა არ მინდა ხო მიწევს აღმარძე გაჩერება ან დაღმარძე რა მნიშვნელობა აქვს კი მომენტალურად პრობლემა არ არის მომენტალურად გამოყენება შეიძლება არ შეიძლება ღამე დატოვო დატოვო არ უნდა დატოვო არ უნდა დატოვო რო არ რო ანუ ღამე მითხარი რა დიდქვას იპოვნე და საბურავს ქვეშ დაუდო ხო ან ან მოუხვევ საჭეს და მიაკუდე მიადე ცოტა ასაგები და ბარემ აქვე ერთი კითხვა მაქვს რა ძალიან მედარდება ეს ამბავი 14-ში ხელას გვეპატიჟები არ ახალციხეში გვიწევს თელი თეატრი მივდივართ ახალციხეში ბარი და ხო და მიგვიწევს წასვლა. ძალიან ვიცი რომ მივდივართ ავტობუსით. ვიცი რომ ახალციხე, ანუ ბორჯომი გვინდა არ გვინდა უნდა გავიაროთ, ეს მაღალმთიანი ასე ვთქვათ რეგიონი, არც ეს დაბალი, ყინვა არის, თოვლი არის. რაჯობია, წავიდე ავტობუსით თუ მანქანით წავიდე? ანუ ავტობუსი იმიტომ რომ დიდი არის და მგონია რომ უფრო მყარად დგას ყინულზე და ერთი წამი დიმიტრი რა. ამიგე რომ ბევრი ხართ, მაგრამ შეიძლება ერთით ნაკლები იყოს და მოხმაცდე. არა, რაჯობია. არ არის სუდი კითხვა, ძალიან კარგი კითხვა და ნუ ავხსნი რაჯობია და რატო? საერთოდ მოძრაობის წესები ცოტნა და ბოდიში, ეგეც მდგომარეობაში არ იქნება. ხო. აბა გისმენ, მეც მაინტერესებს. და სიმძიმე არის მხოლოდ იმ შემთხვევაში ხოლმე კარგი და ხშირად ალბათ გვინახავს, საბარგულსაც რო ახტიან ხოლმე და ჩაждებიან უკან, იმიტომ რომ აღმარძე ავიდეს. მხოლოდ იმისთვისაა კარგი რომ რაღაცა მომენტში იმ კონკრეტულ მომენტში მოეჭიროს ისიც ამასაც ხალს გაუსვა უკანა წამყვანი უნდა იყოს მაგ შემთხვევაში ხოლმე ანუ დაძრას ხო რომ დაძრას რომ პირველი ჩაჭიდება კარგი მაგრამ რაც უფრო ძიმია ავტომობილი მით უფრო მეტია საფრთხე იმიტომ რომ ანუ ავტობუსის შემთხვევაში საფრთხე მეტია და გეტყვი რატო იმიტომ რომ ძიმე გასაქვია ტრანსპორტს აქვს უფრო მეტი თავის მანქანის ახლა უფრო მეტი ინერცია და შესაბამისად ელემენტარულად ვთქვათ რაღაც სიჩქარით x სიჩქარით თუ მიდის როცა საჭეს უხოს საბურავს არ ყოფნის მოჭიდება და ინერცია მიაქანებს იმ მიმართულებით რომელიც მიმართულებითაც ის მიდის როგორი საბურავებია არ ვიცი როგორი საბურავებია ნახე რა შენთვისოვ ახლა ამ შეკითხვას ასეთ შემთხვევაში თუ სხვა გზა არ აქვს საჭ ჯობია ავტობუსში დაჯდეს.
Шумаши тука. Хо, ну. Ты сабаргулши. Ну, гетквит рого рагаца. А то паникес имос хоро ваки. Рагаца тесалтак. Ар არის ესეთი ესეთი катастрофаც არ არის, მეუბრალოდ შედარება მოვიყვანე მძიმე ავტომობილს და უფრო მჩატე ავტომობილს შორის. ანუ მჩატე ავტომობილი ყოველთვის ჯობნის მძიმე ავტომობილს, როდესაც საქმე ეხება რაიმე ექსტრემალურს. ანუ იქნება ეს მშალი გზა, საფრთხე გაჩერება, ხო, დაждდონ კაი გაგცემ მაგ პასუხს. ანუ სულ წინ თუ დაждდები ავტობუსს ხო წინ პირდაპირ მთავრდება. ანუ თუ წინ შეჯახება გიწევს, მაგ შემთხვევაში ჯობია ჯახო. თუ ეს რა ქვია, ან გადავარდა, ან რაღაც ეგეთი მოვიდა. ხო, ან გადავარდა, ან უკან ამხარეს მეტი შანსი აქვს რომ დაზიანდეს, შესაბამისად ყველაზე კარგი ადგილი არის შუაში. შუაში. შენი მაგალითი სიამოვნება, სიარული თქო. არა, დიმა, სხვა რაღაცა ნახე, 13-ში ღამე მაქვს ნიჭიერი, საშუალო დამთავრდება 2 საათზე. ღამე, დილის 10 საათზე უკვე უნდა ვიყო თეატრთან. ხო შეიძლება თან რომ ავტობუსი ძღოლი ბევრად უფრო გამოცდილი იყოს და ბევრად უფრო კარგად აჭარებდეს ვიდრე ნუ შენზე არ ვამ ხო მაგრამ ნახე სამაგეროს ის უფრო გარისკავს ვიდრე მე ნახე რა დღეს შეიძლება არა მან მე ხო გეტყვით როგორ რაღაცა გარისკავზე გამოცდილი ძღოლი თუ გარისკავს და მწოდნემ ძღოლი ხო თუ გარისკავს იმან ისიც იცის რა შეიძლება მოყვეს რა გამოუცდელ ძღოლს ყოველთვის ჯობნის გამოცდილი ძღოლი აქ ორი აზრი არ არსებობს იმ რისკის ზღარიც იცის, სადაც და ზღარის ქვემოთ დადის ყოველთვის რა და როცა გამოცდილება არ ყოფნის ამის ხო შენ გონია რომ ზღართან ჯერ არ მისულხარ, მაგრამ შეიძლება ზღარს ძალიან მარტივად გადააბიჯო. ამიტომ გამოცდილი ძღოლი ყოველთვის ჯობნის და თან საბურავები ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია და იმედია და ნუ ავტობუსის შემთხვევაში ყველა შემთხვევაში იყენებს საბურავები. შესაბამის საბურავი. ჯაჭვები მდგომარეობს. ჯაჭვები გვაძლევს. მოდი მოყინული, მოყინული ჯაჭვებზე ჯაჭვებზეც ახსნი რა, ჯაჭვები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გადაადგილება მოახერხოთ, მაგრამ მანევრის შემთხვევაში მაინც და მაინც ბევრ საფერს არ გშველის. ანუ მანევრს აკეთებს მხოლოდ წინა საბურავები. და თუ წინა წამყვანია ავტომობილი და გავუკეთეთ წინ. წამყვანია იმაზე უნდა გავუკეთეთ. ხო, იმაზე უნდა გავუკეთეთ ჯაჭვები, მოდი ხო ესეც ვთქვა. თუ წინა წამყვანია ამ შემთხვევაში იმითის ჯობნის, რომ ჯაჭვები იქ უკეთია რომელიც მანევრებს, ანუ წინა საბურავებზე, მაგრამ მაინც მანევს ბევრს ვერაფერს ვერ შეიძლება დააყარეს ამ არის რა. ზუსტად გული მიგძნოს მაინც შენ მაქანით მომიწევს ასვლა და რა მინდა კითხო. შევამჩნიე თუ არა რომ მოყინულია გზა. ჯობია ჩავრთო ხიდები? ხო, ну, ეს კარგი კითხვაა ესეც რა. ანუ თუ ავტომობილს აქვს, ანუ თუ ორხიდიანია ავტომობილი, ესე ვთქვათ, ხო, მაშინ კარგი იქნება. თუ სანამ ყინულზე შევალთ, მანამდე შევემზადებით. ბუნებრივია, რომ მე უცბად. ხო, თუ გვიწევს უკვე ყინულზე შესვლა, ჩავრთავთ, პრობლემა არ არის და ისე შევალთ. უკვე იმ ზონაში, სადაც არის ალბათობა, რომ იყოს ერთი წუთი დაასრულებინეთ მაინტერესებს, ხო? აი, მე გეტყვი მაგათ, ანუ გონდია მანამდე. ხო, ოღონდ არ გჭირდება ბლოკირებები, ანუ აქვს ავტომობილს ბლოკირებები და ეს არის ანუ სისტემა, რომელიც უკვე უშუალოდ 4-ვე საბურავს ერთდროულად მართავს, ეს პირიქით. ეს ოდნა მოაკეთეს და ისე წაც. აე ეს პირიქით ან ბლოკირებების ჩართვა ზოგს გონია ხოლმე ეს უნდა ვთქვა ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ხო, იმიტომ რომ აზრია. იმიტომ რომ აქვს ხალხს ეს სისტემა, თავენ ხოლმე ყველაფერს აბსოლუტურად რა და ბლოკირებები არო არ გა მანევს აფუჭებს. ანუ ბლოკირებები რას ნიშნავს? არ ვიცი. არა, ჩვენი ხარ ხა. არა, ბლოკირება ქვია. ძალკე ფუნქცია აქვს მოცურების. ლოქს წერს. ა, ლოქი ეს ამბავი. ძალკე ფუნქცია მანქანას აქვს მოცურების. კი, მოცურების ეს სახელია. ხო, ეგ ჯობია უფრო წვიმიან და ტალახიან ზია. შეულებრივი კითხა, შეულებრივ შემთხვევაში 15-ში გოჯზე იფიქრე. თელი გზა 14-ში იფიქრე 15-ის გოჯზე და ყველაფერი კარგად იქნება. შენ იმდენი ხარ ლაპარაკობ გავზაფხულ. კაი, გეხოთე, მაინტერესებს. შეულებრივ შემთხვევაში სულ ჩართულია მოცურების საწინააღმდეგო სისტემა, რომ იცოდეთ, ავტომობილზე მხოლოდ გამორთვა ღილაკიც არის გამორთვა. ანუ ის არ ის ჩასართავი არ ეგ არის გამოსართავი რომ დააწვევი და რომ აინთებ ეგ ნიშნავს რომ შენ გამორთე. ორჩა არ მორჩა? არა, მიდი. აი ეს ეხლა მითხარი კიდე პარკინგი რაღაცა რა. Hello. არა, მე დესთან მაქვს პრობლემა. დესთან. აი დევინ რა ცხოველი გყავს მითხარი? დე არის დრაივი. კი ბა. დეში თუ ჩაგდო ერთა მაგის გვერდზე გადმოსაწევი არის კიდე, ხვდები? დე დე ორი თუ რაღაცა. სიჩქარე. ანუ დე თუ არის დე რასაც აწერია, ეს დრაივი. კი ბატონ, მაგას კიდე გადმოსაწევი. კი, გვერდზე რომ გადა, ანუ მარტო გვერდზე წევდა მორჩა? არა, ის ჩამოდის და არის დრაივი ჩვეულება. კიდე ამას აქვს გვერდზე გადმოსაწევი. კი, მაშინ
ირთვება ეგრეთ წოდებული ტიტრონიკი, ანუ შენ მექანიკურად შეგიძლია გადართო, ანუ შენ თვითონ შეგიძლია გადართო. ფეხით რა წადიდები? ხო და რას გეუბნები? ამ ხელსაწყოს რა, ხელსაწყოს გაფაზე უეჭველი რა გადაეცობა. დეს მაგივრა დაეწერება ჩიჩკარეები, ანუ თუ თავში და გასა გადავდივა ტიტრონიკი. შენ თვითონ შენ თვითონ თავმერე რა შეიძლება გელაკები ქონდა, რომ თვითონ იმერჩები. ხო და მეულოთ ეს ძალიან უხეში სკამი არის რა და რას გეუბნები? ხა ნახე. დიდი მადლობა რა, არ დაისვენა ყურებმა. ხო. შეგაცხადეს მოკლედ. ნახე, ისეთ თემაზე ძლივს ადამიანი მელაპარაკებს, ესეთ თემაზე, რომელზეც რაც ყველა საინტერესებდა მეც. და რომელზეც შემიძლია თავისუფლად და გემრიელად ვილაპარაკო. აბსოლუტურად გეთანხმები. ბარემი მკითხვას დაგისვა, ესე იგი, ჯობია ის მოცურების საწინააღმდეგო სუნ კონდეს ჩართული. თუ უბრალოდ როცა გაწვიმდება მაშინ ჩართულ, არა, გეტყვი რატომ გეტყვი რატომ არის გამოსართავი, რატომ არსებობს გამოსართავი? რა შემთხვევაში გჭირდება გამორთვა რა? ანუ არის მაგალითად ესეთი რაღაც, რომ აღმარძებთ გავართ, ესეთი თხელ აღმარძე, ან გინოს ძალიან აღმართი იყოს, მეშობა რა აქვს. რეკლამაზე გავიდეთ, მე და მელოდი გავაგრძელებთ საუბარს და დაგიბრუნდები ძალიან მალე. ძალიან მალე. დროებით. მითხარი მელოდრას ამბობდი.